ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი მაია სიდამონიძეა პირდაპირი საუბრის სტუმარი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ის და რა თქმა უნდა ტრანსული და რა თქმა უნდა ეს რა თქმა უნდა ტურიზმ პროცესს, რა თქმა უნდა განეკუთვნით, რა თქმა უნდა საქართველოს, რა თქმა უნდა, თუმცა რა თქმა უნდა ყველა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა რა თქმა უნდა როცა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ჩვენ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა თუ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა გასული რა თქმა უნდა ჩვენ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რომ რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ჩვენ რა თქმა უნდა მეზობლის მიხედვით რა თქმა უნდა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა მხარჯიქისთვის და რა თქმა უნდა მეზე არსებობს რა თქმა უნდა საფრთხე, თუმცა რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი არის და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და რა თქმა უნდა თუ ეს ვიღებთ რა თქმა უნდა ჩვენს ხარისხზე რა თქმა უნდა ჩვენ აკატის ზრდა და რა თქმა უნდა მიწოდებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა თუმცა რა თქმა უნდა როგორ რა თქმა უნდა ძალიან მონაწილეობა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ძალიან ახლო და რა თქმა უნდა ძალიან რა თქმა უნდა შეიძლება ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს თუმცა რა თქმა უნდა არის გააკეთო, მაგრამ რა თქმა უნდა რო უკვე დამოკიდებული და რა თქმა უნდა ამისი თუმცა რა თქმა უნდა ყველა რა თქმა უნდა იყო რიგში რა თქმა უნდა ტურიზმი რა თქმა უნდა არის ძალიან ტერიტორიაზე რა თქმა უნდა არის იქ ბაზარზე რა თქმა უნდა ძალიან რა თქმა უნდა უზარმაზარი ქონდეს რა თქმა უნდა იმისების ინციდენტი რა თქმა უნდა ყველა რა თქმა უნდა მე რო რა თქმა უნდა ინფორმაცია რა თქმა უნდა კახეთი რა თქმა უნდა ერთ-ერთი თქმა უნდა არა მარტოა და რა თქმა უნდა არის პრიორიტეტი რა თქმა უნდა ჩვენ მერე რა თქმა უნდა ცნობა უფრო რა თქმა უნდა მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ეს კახობაზეც ეს რა თქმა უნდა აი სახლებში ჩატარდა რა თქმა უნდა მეორეს მხრივ რა თქმა უნდა ეს მომს ყველაფერი რა თქმა უნდა კედელში რა თქმა უნდა ხედავ მოსავალსაც რა თქმა უნდა თავის მარანში სუფრა რა თქმა უნდა ეს ზოგადად რა თქმა უნდა რა თქმა უნდა როლში რა თქმა უნდა ადრევიც რა თქმა უნდა რა თქმა უნდა იმისი მასია რა თქმა უნდა ახალ და მეორეს მხრივ რა თქმა უნდა არის მაგრამ რა თქმა უნდა ესეც არის.